მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ახალი ნეულეოლოგი ოღონდ კითხვა-პასუხის რეჟიმში. მოკლედ, Instagram-ზე ვისაც დაფოლოვებული ყავართ, იცით რომ მუდმივად ვდებდი გამოკითხვებს, რადგან დაგროვდა ძალიან ბევრი კითხვა, რომელზეც უნდა ვუპასუხოთ თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. და მოკლედ, შეგპირდით რომ ვუპასუხებდი, უბრალოდ იმდენი კითხვა იყო და იმდენი იყო საინტერესო, რომ უბრალოდ ეს სტორებზე ვერ დავდებდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოვიდოდა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ბარემ YouTube-ზე ჩავწეროთ ეს კითხვები თქო. და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა დავდებთ Instagram-ზე და თქვენს თუ გინდათ რომ დამისვათ ხოლმე ეს live კითხვები, ხშირად ვებ ხოლმე Instagram-ზე, ამიტომ შეგიძლიათ გამოვყვეთ და unfollow-თ. პლუს, ეხლა არის 10:09 და მაქსიმალურად ვეცდები რომ ძალიან სწრაფად გადავიღოთ ნაკლები დუბლი, ნაკლები მონტაჟით და პირდაპირ საუკეთესო მასალა. კითხვა-პასუხი და მოკლედ რაც შეიძლება მალე გადავიღოთ და დავამონტაჟოთ და ავტვირთოთ YouTube-ზე. იმიტომ რომ დიდი ხანი ყველა ვიდეო როცა ვდებთ ვამბობ რომ დიდი ხანი არ დადებულად ხო და ვცდილობ გამოვსწორდე და მაგის გამო მოვჭით ყველანაირ საქმეებს და ეხლა დავჯექით გადავიღოთ ვიდეო და ეგრევე ავტვირთოთ. მოკლედ ეხლა რომ ბევრი აღარ გავწელოთ რა. ანდა მოიცეთ ჯერ ჩვენი ინტრო ჩავსვათ და მე დავიწყოთ 1 2 3 Okay, კითხვა ნომერი პირველი. Double confidence-ზე რას გვეტყვი? და მე იგივე ადამიანს აქვს სავარაუდოდ ამ კითხვის გაგრძელება და წერილი, აი შეგრძნება, როცა ბევრი შრომის დროს, რომ თითქოს აზრს კარგავს ყველაფერი. მეგობარო, არ ვიცი აზრს რატომ კარგავს ყველაფერი, მაგრამ სავარაუდოდ ერთ-ერთი იდეა რაც მომდის, ეს შეიძლება იყოს, რომ თან თავდაჯერებულობას თუ გეკარგება ამ დროს, არის რომ შენ ძალიან ბევრს აკეთებ, თითქოს ყველაფერს სწორად მიდიხარ, მაგრამ შედეგებს ვერ ნახულობ და ეგ შედეგებს რო ვერ ნახულობ, მაგრამ ძალიან ბევრს შრომობ, გიკარგავს თავდაჯერებულობას, რომ არ ვარ საკმარისი, ეს ყველაფერი არ გამომდის და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის იმისა, რომ სუსტი ხარ ან ასე შემდეგ. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის გაანალიზო ერთი და იგივე რაღაცებს ხო არ აკეთებ, ერთი და იგივენაირი ფიქრით ხო არ მიდიხარ და ანუ საბოლოო ჯამში ანუ წრეზე ხო არ დადიხარ რა. სწორედ, ამიტომ შენი დავალება ეხ არის, კარგად გაანალიზო, ან ნახო, მაგალითად, გაქ რაღაც ტასკი, ხო? ადამ ბეში უნდა მოხვიდე. ნახე, თუ ვინმე ეგ პრობლემა გადაჭრა. მაგალითად, გინდა სამსახურის დაწყება და ვერ იწყებ რა. ნახე, სხვების გამოცდილება, ვიღაც წარმატებული ადამიანის ვიდეოს უყურე ან რაღაცა, რომელიც აზიარებს ამ გზას, რა გააკეთა, რა შეცდომები დაუშვა და ასე შემდეგ. და ამითი მიხვდები, რომ ამან თუ ადამ ბეში ამ გზით მოვიდა და წარმატებას მიაღწია, მაშინ მე ესეთი გზით კი არ უნდა ვიარო, უნდა ავდგე და ზუსტად იგივე გზა გავიმეორო, რომ მეც მივაღწია იგივე წარმატებას. შესაბამისად, ნომერ პირველი რაც უნდა გააკეთო, უნდა დაიწყოს შენი შეცდომების ანალიზით. რა შეცდომას უშვებ, იქნება წრეზე დავდივარ, იქნება ერთი და იგივე ფიქრები, ერთი და იგივე ნაბიჯები და ყველაფერს ვიმეორებ ერთი და იგივეს და კი შეიძლება ნახე 1 3 4 თვე შეიძლება და 6 თვეც აკეთო ერთი და იგივე რაღაცა და შედეგი საერთოდ ვერ ნახო. მაგრამ შენ თუ სიტყვაზე 1 წელიწადი, 2 წელიწადი ერთი და იგივეს აკეთებ რა და შედეგებს ვერ ნახულობ, ესე იგი სავარაუდოდ ნაბიჯებში გაქვს არასწორად, სისტემა გაქვს არასწორად შედგენილი, რაღაცა შეცდომას უშვებ. სწორედ ამიტომ ნომერ პირველი რასაც გავაკეთებდი, გავაანალიზებდი, რამე შეცდომას ხო არ უშვებ და ასევე ვიპოვიდი ადამიანს, რომელმაც უკვე ამ ყველაფერს მიაღწია და გავიგებდი, როგორ გადალახა ეს სირთულე, რა გააკეთა, როგორ მიაღწია ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. ამითი მომემატებოდა თავდაჯერებულობა, მომემატებოდა თავდაჯერებულობა კიდე სხვა საკითხია, მაგრამ შენ სავარაუდოდ თავდაჯერებულს ნაკლებობა გაქვს მაგის გამო, რომ შედეგებს ვერ ნახულობ. და ამ შედეგების ნახვას რომ გამოასწორებ, შენი ქმედებები რეალურ შედეგებს რომ მოგიტანენ, მაგ დროს სავარაუდოდ მოგემატება თავდაჯერებულობა. თუ არ მოგემატება, მაშინ უკვე პირიქით სხვა საკითხი იქნება, რომ სხვანაირად გაუმჯობა ეს ყველაფერი და საუკეთესო რჩევა თავდაჯერებულს მოსამატებლად არის, რომ უბრალოდ ამ რაღაცაში იყო ექსპერტი, საუკეთესო დაერკვეოდე. Okay, კითხვა ნომერი 2. ძველ ჩვევებზე მოწევაზე და დალევაზე უარი როგორ თქვა. მეგობარო, ჩვევების გადაგდება თითქმის შეუძლებელია, მაგრამ შეგიძლიათ ჩაანაცვლო ეგ ჩვევები რამე უკეთესით. სწორედ ამიტომ პირველ რიგში რაც უნდა გააკეთო, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩვევების გადასაგდებად, გაანალიზო რატომ გინდა ეს ყველაფერი. და შენ თუ ეს რატომ გექნება ძალიან ძლიერი, მეგობარო, უბრალოდ ვერავინ ვერ შეგაჩერებს ამ გზაზე, რომ შენ უარი თქვა მაგ ჩვევაზე. და მე პირადად რა მეთოდს ვიყენებ რა, ჩამოვწე ეს ჩვევა რა მინუსები მოაქვს შემს, ანუ რატომ არ მინდა ეს ყველაფერი. ჩამოწევ 10 რაღაცა საშინელ მიზეზებს, რატომ მანადგურებს, რატო არის ჩემთვის ცუდი და ეს ყველაფერი, რას მაშორებს. და მე ვწერ მეორე მხარეს რას მივიღებ, თუ ამ ჩვევას გადავაგდებ და რამე უკეთესი ჩავანაცვლებ, რას მივიღებ და ვწერ უმაგრეს იმ ხედვებს, იმ ყველაფერს, რისკენაც მივდივარ, ხო? ეს ჩვევა რაშიც გამომასწორებს, მაგრამ შენ თუ რეალურად მიზეზი არ გაქვს და უბრალოდ ფიქრობ, რომ ჯანმრთელობისთვის არის ცუდი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ჩვევა რეალურად ხვდები, რომ ჯანმრთელობისთვის არის ცუდი იმის, მაგრამ ვერ გრძნობ. რა პრობლემა ისაა, რომ სწორედ შეგრძნება გააჩინო, რომ მიხვდე რეალურად რატომ გინდა რომ გადააგდო და რატომ გინდა რომ რაღაცა სხვა უკეთესი ჩვევი ჩაანაცვლო. ამიტომ გაარკვიე რატომ გინდა ამის გადაგდება.
როგორ შევცვალოთ ცხოვრება, როდესაც დღეს აბსოლუტურად ყველაფერი გვეზარება. მეგობარო, არ უნდა გეზარებოდეს, სუნა გინდოდეს, აი, წეგან რაზეც ვისაუბრეთ, ხო? ანუ არ გაქვს კარგად გარკვეული რატომ უნდა გააკეთო რაღაც. როდესაც ზუსტად იცი, შენ ამას აკეთებ იმის გამო, რომ მიიღო ეს და ის რაღაც რის მიღებაც გინდა, შენში აჩენს ძალიან დიდ ცეცხლს, მეგობარო, ამის მე როგორ უნდა დაგეზაროს. აი, დამიჯერე, აი, როდესაც აი მაგათად დილ 6-ზე იღვიძებ ხოლმე რა და აი დილას მაგვიძარა რეკავს და აი სამსახურში ხარ წასასვლელი დგები, აუ, ან მაგათად სკოლაში და აუ, ეხლა დილას უნდა ავდგე რაღაცა გეძინება და ანუ არ გინდა რა. მაგრამ როდესაც მაგალითად აი შაბათი კვირა არის და იცი რომ მეგობრებთან უნდა გახვიდე დილით ადრიან რაღაცა ეგეთი, აი, როცა მაგარი რაღაცა ხდება რა, ეგრევე შეიძლება მაგვიძარა მარც დარეკოს, აი, პირიქით 1 საათით ადრე გაგიღვიძოს მაგვიძრამდე და ძალიან დიდ ენერგიაზე იყო რომ ვაუ, წავედი დღეს უმაგრესი დღეა და ასე შემდეგ. ამიტომ გაიჩინე რატომ უნდა გააკეთო ესა და ეს და ეგ გაგიჩენს ასე ვთქვათ ძალას რომ ეგ სიზარმაცე არ მოგერიოს. როგორ დავიყენო მიმზიდველი კუნთები? მეგობარო, მიმზიდველი კუნთების დასაყენებლად არის დისციპლინა. უბრალოდ დაისახე მიზანი რომ ყოველ დღე, ნუ კაი, კვირაში 5ჯერ ან 6ჯერ ვივარჯიშებ ამა და ამ ვარჯიშებს, რავი, 3 წლის განმავლობაში. და 3 წლის განმავლობაში რომ ვივარჯიშებ პლუს კვებას დაიცავ, უბრალოდ შეუძლებელი იქნება რომ შენ კუნთები ვერ დაიყენო რა. ნუ თუ ყველაფერს რა თქმა უნდა სწორად აკეთებ და მართლა იმ ვარჯიშებს აკეთებ, რომელიც მაგ კუნთებზე მუშაობს. მაგრამ მეგობარო, ეს კითხვა ვიცი რატომაც გაქვს დასმული და ვიცი რატომაც გინდა რომ მიმზიდველი კუნთები გქონდეს. და შენი პროფილის ფოტოს რომ უყურებ, მეგობარო, უბრალოდ მინდა რჩევა მოგცე რომ ძალიან ადრე არის შენთვის ეს ყველაფერი. არა, შეიძლება ვწდებოდე და შენ ეს მიმზიდველი კუნთები გინდა უბრალოდ იმიტომ რომ მიმზიდველი კუნთები გქონდეს, მაგრამ ჩემი აზრით შენ ყველაფერი გინდა რომ მოაწონო გოგოებს თავი, გაიჩიტო მაგარ პონტებში ეგრეთ წოდებულ და ხალხს ანახო, ვაუ რა მაგარ ტანზე ვარ. მაგრამ მერწმუნე მეგობარო, შენ ისეთი ასაკი გაქვს რომ საერთოდ აი დრო არ უნდა დაკარგო ეგეთ რაღაცებზე. პირიქით ფოკუსირდი ამ დროს შენ თავის აღმოჩენაზე, შენს მისიაზე, შენს მიზნებზე და შენს განვითარებაზე რომ გახდე ერთ-ერთი საუკეთესო. და აი ამ გზაზე მე მიმზიდველი კუნთების გაჩნდება ფინანსურად დამოუკიდებელის გახდები და მოკლედ შენ თავის მაქსიმალურ პოტენციალს რო აღმოაჩენ, მე უკვე გინდოდეს რეალურად მაგ რაღაცების გამო რა, მოკლედ მაგ კუნთების დაყენება და ასე შემდეგ. ანუ მარტივად რო უპასუხოთ, კი არ ფოკუსირდე რომ გქონდეს მიმზიდველი კუნთები, ფოკუსირდი იმაზე რომ იყო ჯანმრთელი. всё. მეტი არ არის შენი დავალება აქ არაფერი და იმისათვის რომ გოგოებს მოაწონო თავი და ასე შემდეგ, ეგ არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ბოლო რამე, რაზეც ალბათ უნდა იფიქრო და იდარდო, იმიტომ რომ ბრო, საუკეთესო ასაკი გაქვს, პირიქით შეგიძლია განვითარდე, გახდე უკეთესი, გახდე უფრო ძლიერი. რატო უნდა დაკარგო ფოკუსი სხვა რაღაცებზე, ხო? ფოკუსირდი იმაზე რომ შენ ხდები შენი თავის უკეთესი ვერსია. და მე სხვა დანარჩენს უბრალოდ მაგნიტივით მოიზიდავ. ამიტომ წავედით, განვითარდით და მე სხვა დანარჩენი. რამდენი წლის იყავი საკუთარი მიზანი რომ დაისახე? მეგობარო, არ მახსოვს ზუსტად რამდენი წლის ვიყავი, მაგრამ სავარაუდოდ 12 წლის ვიყავი, რადგან მაგ ასაკში დავიწყე ასე რომ ვთქვათ, ფოკუსების სიღრმისეულად შესწავლა და პარალელურად დავიწყე ვარჯიში, რომ ყოფილიყავი უფრო კარგ ფორმაში და უფრო გაუძლიერებულიყავი. რომ დარბაზს მირჩევ ბიუჯეტურს, წვრთნელიც რომ ავიყვანო. მეგობარო, რავი, ალბათ საუკეთესო ბიუჯეტური ვარიანტი ფიტპასის თემა იქნება, რომ რაღაც ფიტპასი აიღო და დაიწყო ვარჯიში. ბიუჯეტურებში მესაც დავდიოდი იყო ვორტექსი და სავარაუდოდ უფრო იაფად გამოხვალ მან. მაგრამ რა თქმა უნდა, საუკეთესო პირადად ჩემი გამოცდილებით არის სახლი, ან რავი, პარკებში რო ვივარჯიშო, ხარჯავ ნულს, მაგრამ იყენებ იდეალურ ფორმებს. და პარალელურად, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ვარჯიშების სწავლა, YouTube, TikTok და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ფიქრობ, რომ რავი, შეიძლება ტრავმა მიიღო და რაღაცა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ წახვიდე წვრთნელთან და იმან გასწავლოს, როგორ ივარჯიშოს სწორად. შემდეგ კითხვა, რა რჩევას მოგცემ ახალგაზრდებს, რომელიც ბიზნესით ვარ დაინტერესებული? მეგობარო, ბევრი იკითხეთ ბიზნეს ლიტერატურა, მოусმინეთ მაგ ბიზნესმენებს რაღაც პოდკასტებს, ასე შემდეგ რომ გაიგოთ რა საკეთებენ იმისათვის რომ გახდნენ წარმატებულები, არ დაიჯეროთ იმ ხალხის ვინც რადებს რომ აი მაგათად აი ვიდეოები რო არის ხოლმე რომ აი მილიონერის დღის რუტინა რაღაც დილას რო დგებიან, იოგა, გაწელვები, მე რაღაც სივი შხაპი, მე რაღაც ვარჯიშობენ, დარბიან და რაღაცა და რაღაცა ვითომ მე ხდებიან მილიონერები მაგარ მანქანაში დებიან და ასე შემდეგ. სისულელია რეალური ბიზნესი კეთდება საქმით და არც იოგით, არც სივი შხაპით და არც სხვა დანარჩენით რა. თუ ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი რაც ვისწავლე, რომ ამ ყველაფერს არ მოусმინო და უბრალოდ ვაკეთო ის ყველაფერი, რასაც მოაქვს რეალური შედეგები და არა რაღაცა ზოგადი რაღაცები. ეს ცივი შხაპი და რაღაც სხვა დანარჩენი, კარგი არის, ეგ არის ინსტრუმენტი იმის, რომ გახდე ამ გზაზე ალბათ ერთ-ერთი ძლიერი, მაგალითად ეს ცივი შხაპი შეგიძლია გამოიყენო, რა ვიცი, იმუნიტეტის გასაძლიერებლად, რაღაცა სტრესის მოსახდენად და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი თუ არ გჭირდება და რა ვიცი, მაგალითად ვარჯიშობ და ეგ გიძლიერებს იმუნიტეტს და მაგალითად სტრესაც გიქრობს და ამ ყველაფრით კმაყოფილი ხარ, მაშინ
არა აუცილებელი მაინც და მაინც ისე ვიშხაპი გააკეთო, როგორც სხვები აჩვენებენ ხოლმე ვიდეოებში. ამიტომ რავი, ეგაა და ეგ. შემდეგი, როგორ ხარ ესე პოზიტიურად განწყობილი ყველაფრის მიმართ? მეგობარო, პოზიტიურად ანუ ესე არ უყურებ, რა მაგარია ყველაფერი. მაგრამ არც ისე არ უყურებ, აი მე სატანო დამემართა. პირიქით, ყველაფერი რაც ხდება, გადავწყვიტე რომ შევხედო ისე როგორც ასე ვთქვათ, გზა ან რაღაც ქმედება იმისათვის რომ გავხდე უკეთესი. ანუ ნებისმიერი რაღაც ჩემს ცხოვრებაში რაც ხდება, უყურებ იმისათვის რომ ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ მე გავიზარდო, მე გავხდე უკეთესი და დავიმსახურო ის რეალური ხედვა და ის რეალური მიზნები, რისკენაც მივდივარ და ასე ვთქვათ, გავიკვალო გზა, მოკლედ. ანუ ის ყველაფერი რაც ხდება, იმისთვის ხდება, რომ მე გავხდე იმის ისეთი ძლიერი რომ დავიმსახურო ის წარმატება რისკენაც მივდივარ. ეგრე უყურებ, ეგრე ჩამოვიყალიბი აზროვნება, ბუმ. უბრალოდ ეს გზაზე შეიძლება ჩამოვარო, ესეთ გზაზე ვარ პოზიტიური, მაგრამ არ უყურებ სირთულებს, მივდივარ წინ, იმიტომ რომ ხვდებით, რომ ეს ყველაფერი გვაძლიერებს. Let's go. რა გახდა შენი ასეთ ცვლილებების მიზეზი? ოი, მეგობარო, ალბათ ის რომ როდესაც უყურებს ხვებს რა ის ხვები წარმატებულებიანი რაღაცა და შენს გაქვს რაღაც საჭიროები, რასაც ვერ იკმაყოფილებ, იმიტომ რომ გჭირდება უფრო მეტი ხვდები რომ უფრო მეტი უნდა იშრომო, უფრო მეტი რაღაცა უნდა გააკეთო. როდესაც რაღაც მიღება გინდა და არ გამოგდის და სხვებს სიტყვაზე მარტივად შეუძლება ყველაფრის მიღება, ეს ყველაფერი შენში რაღაცა უსამართლობის შეგრძნებას აჩენს, რომ იმან თუ გააკეთა, მე რატომ ვერ უნდა გავაკეთო, იმას თუ აქვს, მე რატო ვერ უნდა შევძლო, რომ მეც მივიღო ის რაც მე მინდა. შესაბამისად, ამ დროს ხდები უბრალოდ დაუმარცხებელი, რომ შენში ხდება სრული, რომ შენც იმსახურებ მაგ ყველაფერს. და შენც რომ იმსახურებ, ამისათვის უნდა ადგე და გააკეთო ეს ყველაფერი. ადგე და წამოიღო ის, რასაც იმსახურებ და იმისათვის რომ ადგე და წამოიღო, უნდა გახდე შესაბამისად ძლიერი, რომ შეძლო მაგ ყველაფრის მიღება. რას ვერ აპატიებს საყვარელ ფოკუსნიკს? Oh my god! რას ვერ ვაპატიებთ მეგობარო და ფოკუსების ახსნას. ძალიან მაგარი, აი ტოპ ფოკუსები რაც არის რა და აი ყველა რო პატივს ვცემთ და ვაუ, რაღაც ესე ვამბობს, მაგ ყველაფრის ესე ახსნას უბრალოდ ყველას რო უხსნიან. ეს ძალიან ცუდი, ამიტომ არ ახსნათ ფოკუსები მეგობრებო. ყველაზე კარგი რჩევა. ყველაზე კარგი რჩევა, რაც ამ წუთას მახსენდება, არის ის, რომ რაც ადრე მოვისმინე, არის რომ ყველაზე ბნელი ღამის შემდეგ ყველაზე ნათელი დღე მოდის. ეს არის ძალიან მაგარი ფრაზა, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა, რაც ძალიან ადრე მოვისმინე და ასე ვთქვათ, დიდი შთაბეჭდილება მოახდინე ჩემზე, იმიტომ რომ არის დღეები, როდესაც ძალიან რთული არის და ძალიან ბნელი ღამე არის, რა შეგვიძლია უწოდოთ, მაგრამ ხვდები რომ ამ დღესაც აქვს თავის დასასრული და რაც უფრო რთული დღე იქნება, მით უფრო ნათელი დღე გელოდება. ამიტომ მეგობრებო, არ შეუშინეთ რთულ დღეებს, პირიქით, გქონდეს მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი გვაძლიერებს, რომ გავხდეთ უკეთესები. როგორ იპოვე საკუთარი თავი? მეგობარო, ტესტავდი ძალიან ბევრ რაღაცას, უამრავი სფერო ავიღე, უამრავი საქმიანობა დავტესტე და რაღაც მომენტში, როდესაც იწყებ ტესტვას, ბუმ, ხვდები რომ ეს საქმე არის, ის გინდა რომ დაკავდე. მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მეგონა რომ აი საკუთარი თავის პოვნა ნიშნავს, რომ всё, შენ უკვე იცი რა რითიც უნდა დაკავდე და ეგ არის. მაგრამ რეალურად შეიძლება რაღაც ეტაპზე შეგეცვალოს ხედვები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ არასწორად გქონდა შენი თავი ნაპოვნი. არა, პირიქით, შენ უკვე შენ ტვინი თulis რომ ამ სფეროში რავი ერთ-ერთი უკვე რაღაც წარმატებას მიაღწია და დრო უკვე ახალ საფეხურზე ახვიდე სხვა რაღაც საქმე დაკავდე. მაგალითად, რო ავიღოთ რა ქვია იმას. მაგალითად, რო ავიღოთ შვარცენეგერი, რომელიც რავი ბოდიბილდინგში გახდა ნომერ პირველი, მე წავიდა სამსახიობო სფერო დაიპყრო და იქაც გახდა ერთ-ერთი საუკეთესო და ასე შემდეგ. ამიტომ ნუ შეუშინები პირიქით ფოკუსირდი იმაზე, რომ მუდმივად გახდე უკეთესი, მუდმივად ეძებო განვითარების გზები და სახი გააზრო ამ ყველაფერს. საუკეთესო რჩევებს იძლევი და ყველაზე მეტად რამ გაგაძლიერა. მეგობარო, ყველაზე მეტად მაძლიერებს ის ხედვა და ის სურვილი, რისკენაც მივდივარ, რადგან აი, როდესაც აი, ის როგორი რაღაც არის, წარმოვიდგინე, ესეთ სიტუაცია ავიღოთ, ვიღაცა ტელეფონზე გირეკავს და გეუბნება, რომ მეგობარო, რავი, ზუსტად ერთ საათში თუ მოხვალ ამ და ამ ადგილას, შენ დაგხვდება, რავი, 100 მილიონი დოლარი, საუკეთესო მანქანები, საუკეთესო სახლი, შენი ოცნების ქვეყანაში წასასვლელი, რავი, ვიზა და მოკლედ ყველაფერი მან დაგხვდებაო რა. შენ ხო იმ წავს უედგრები, გადაგდებ ტელეფონს, გავარდები და აიღებ რა, მივარდები რომ აიღო ყველაფერი, შენი პრიზა, ვიღაცამ დაგირეკა, იგებო, მოიგეო, შენია უკვე რა. და ეგ ხო კაჩენ შენში ცეცხლს. სწორედ იგივენაირად უნდა შეხედო ამ ყველაფერს. ოღონდ ეგ საჩუქარი შენს უნდა მისე შენს თავს, ანუ შენ თავს უნდა უთხრა, აი, მიშო 5 წელიწადში შენ ხდება, ეს ხდება, ეს ხდება, ეს ხდება. ამისაც საჭიროა მოხვიდე ამ წერტილში, უნდა გააკეთო ეს, უნდა გახდე ესეთი და ასე შემდეგ და ბუმ. ეგ გიჩენს ცეცხლს, რომ всё, მე ამ ყველაფერს ვაკეთებ 5 წელიწადში მივდივართ ამ ადგილას და ვიმარჯვებთ. ამიტომ მე რაც მაძლიერებს არის, რომ ის ძლიერი სურვილი და მუდმივად ამ ყველაფრის გახსნება, რისკენ მივდივარ, საით მივდივარ, რა არის ჩემი მისია და რისი გაკეთება მინდა ამ სამყაროში. ამიტომ მეგობრებო, ეს იყო ბოლო კითხვა დღეისთვის, იმედი მაქვს მოგეწონა, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასევე დაწერეთ კითხვები კომენტარებში, აგრეთვე გამოყევით Instagram-ზე, რომ სტორიებშიც ხშირად გიპასუხოთ ხოლმე.
და ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, დროებით.